ცხოვრების ჯანსაღი წესი, სწორი კვება, გონებრივი ვარჯიშები, ფიზიკური აქტივობა, ყველაფერი ეს აუმჯობესებს ჩვენს მეხსიერებას და შესაბამისად გაცილებით კომფორტულს ხდის ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებას. რა უნდა ვიცოდეთ მეხსიერების შესახებ, როგორ უნდა შევამოწმოთ ის, როგორ გავაუმჯობესოთ, თემაზე სასაუბროთ ჩვენ შემოგვიერთდა ექიმი ნევროლოგი ზურა ახალაია, მოგესალმებით. ბატონო ზურა, აქვე დავაანონსებ, რომ ჩვენი საუბრის ბოლოს ჩვენ პატარა ექსპერიმენტსაც ჩავატარებთ და ჩვენ ექსპერიმენტის ჩატარებაში დაგვეხმარებიან მსახიობი სალომე შარვაძე და ჟურნალისტი ლევან კვატაშიძე. ეს ყველაფერი კი მოგვიანებით. ახლა კი ვსაუბრობთ ბატონ ზურასთან ერთად. პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის და პირველი კითხვა, რა განაპირობებს მეხსიერების მაღალ თუ დაბალ ხარისხს? მივესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეხსიერება არის კოგნიტური შემეცნებითი პროცესი, რომელიც მოიცავს გარკვეული ინფორმაციის შენახვის და საჭიროების შემთხვევაში მისი აღდგენის, ანუ გამოყენების პროცესს. სხვა ფსიქიკურ პროცესებთან შედარებით ეს ყველაზე რთული და ყველაზე მოცულობითი პროცესია შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ მოიცავს როგორც აწმყოს, ასევე წარსულსაც და მომავალსაც. მეხსიერების ბევრი სახე არსებობს და გარკვეული გენეტიკური წინასწარგანწყობა, რა თქმა უნდა, სხვადასხვა სახის მეხსიერების უკეთესად განვითარებისათვის მნიშვნელოვანია. ანუ გენეტიკურია? გარკვეულწილად გენეტიკურიც არის. გაგვიგია, რომ არიან ადამიანები, რომლებიც ვთქვათ, ამბობენ, რომ ვიზუალურად რასაც ხედავენ, ყველაფერს კარგად იმახსოვრებენ, ეს არის ვიზუალური მეხსიერება. ზოგს სმენითი მეხსიერება აქვს უკეთ განვითარებული, გემოვნებითი, ტაქტილური ან უამრავი სახის მეხსიერება არსებობს, რომელზეც გარკვეული გენეტიკური წინასწარგანწყობა არსებობს, რომ მეტნაკლებად ინდივიდუალურად განვითარდეს. ჩვენს ინდივიდუალიზმს დიდწილად განსაზღვრავს სწორედ მეხსიერება. ბატონო ზურაბ, ცხოვრების ჯანსაღი წესი ვახსენე მე თავში, აქ შედის რა თქმა უნდა სწორი კვება, რომელიც ზოგადად ჩვენი ჯანმრთელობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და საწინდარია, ხო? ჯანმრთელობის. აი ამ შემთხვევაში დავუშვათ, რა მნიშვნელობა აქვს სწორკვებას? რა პროდუქტებს ურჩევთ თქვენ ჩვენს ტელემაყურებლებს, რათა მათ გაიუმჯობესონ თავის მეხსიერება? კი ბატონო. ისევე როგორც ნებისმიერი ფუნქციისთვის, რომელსაც ორგანიზმი ასრულებს, ასევე რა თქმა უნდა მეხსიერებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის სწორი კვება და ჯანსაღი საკვების მიღება. საკვები რომ დავახარისხოთ, თქვათ უშუალოდ მეხსიერებაზე მოქმედების მიხედვით, ხო? არის რამოდენიმე ჯგუფი, რომელიც დამტკიცებულია სხვადასხვა კვლევებით, რომ განსაკუთრებით კარგია მეხსიერების გაუმჯობესებისათვის ნებისმიერ ასაკში. ასეთია მაგალითად პროდუქტებიდან ნიგოზი, თხილი, ნუში. ძალიან კარგია კენკროვანი ხილი და ზოგადად ნებისმიერი ხილი, რომელიც მდიდარია ვიტამინებით. იმიტომ რომ სხვადასხვა ვიტამინის ნაკლებობა თავისთავად ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს მეხსიერების დაქვეითების. შესაბამისად, რაც უფრო დიდარ საკვებს ვიღებთ ვიტამინებით, მით უფრო კარგი არის ჩვენი მეხსიერება. ბატონო ზურაბ, რა სიტყვით მაგალითად წითელ ღვინოზე ხშირად ხსმენია, რომ წითელი ღვინო აუმჯობესებს ჩვენს მეხსიერებას და ზოგადად ტვინის მოქმედებას, ან თუნდაც აი ტკბილზე, ტკბილეულზე. კი ბატონო, ტკბილი ნამდვილად აუმჯობესებს, მაგალითად თაფლი ძალიან სასარგებლოა მეხსიერებისთვის, ასევე შოკოლადი. რაც შეეხება სასმელებს, ალკოჰოლურ სასმელებს, ხო? პირველ რიგში ღვინოც გადის. კი, პირველ რიგში სასმელების კატეგორიიდან უნდა გამოვყოთ აუცილებლად წყალი, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი ფუნქციონირებისთვის და მეხსიერებისთვისაც. რაც შეეხება ალკოჰოლურ სასმელებს, ერთადერთი ალბათ დასაშვები და შედარებით მცირე რაოდენობით მიღებისთვის, ესე ვთქვათ, ჩვენ რო თანხდებით ხოლმე პაციენტებს იშვიათ შემთხვევაში გააჩნიათ დაავადებას, ეს არის სწორედ ღვინო და სწორედ წითელი ღვინო, რომელიც ბევრი კარგი თვისებებითაც ხასიათდება. მაგალითად ანტიოქსიდანტია. კი ბატონო, ანტიოქსიდანტური თვისებები და განსაკუთრებით ჩვენი ქვეყანა ძალიან მდიდარია სხვადასხვა ჯიშებით, რომელიც საკმაოდ სასარგებლოა, ესე ვთქვათ, ჯანმრთელობის. ოღონდ ზომიერად. ხო, რა თქმა უნდა, ზომიერად. ზომიერება უნდა დავიცვათ. თავისთავად. ფიზიკურ აქტივობაზე რას გვეტყვით? ჩვენი გარემო ზოგადად დიდ როლს ასრულებს მეხსიერების ფორმირებაზე და მეხსიერების გაუმჯობესებაზე ან პირიქით გაუარესებაზეც. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ყოველდღიურად რაღაც ფიზიკური აქტივობით ვიყოთ დაკავებული, იმიტომ რომ ცხოვრების ადინამიური წესი ბევრ სხვა გართულებებთან მხოლოდ მეხსიერება არა, ხო? ბევრი სხვა ფუნქციების დარღვევებით შეიძლება გამოიწვიოს, ამიტომ
მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია ძალიან. შემდეგი ეტაპი სტრესი. სტრესი ძალიან დიდ გავლენას ახდენს. სტრესზე შეგვიძლია ისიც ვთქვათ, რომ აი მეხსიერების დარღვევა ზოგჯერ ერთ-ერთი პირველი სიმპტომი არის ხოლმე, ვთქვათ, სხვადასხვა სახის დეპრესიების დროს. აი ნევროზს რომ ვეძახით, ესე ვთქვათ, ზოგადად, ხო? ამ დროს ფსევდოდემენციასაც ეძახიან, ხშირად ხდება, მოდის ჩვენთან პაციენტი, ჩივილით, რომ მას მეხსიერება აქვს დაქვეითებული. ავიწყდება მიმდინარე მოვლენები, ანუ ფიქსაციური მეხსიერება, ხანმოკლე მეხსიერება არის დაქვეითებული. და ჩვენ რომ ჩავეძიებით შემდგომ და გავყვებით, ესე ვთქვათ, მიზეზის ძიებას რომ დავიწყებთ, ხშირია ხოლმე რომ სწორედ რაღაც სტრესი, ან ემოციური დაძაბულობა, ან რაღაც ფოთვითი აშლილობა, ან ესეთი ემოციური ფუნქციური სფეროს დარღვევები არის ხოლმე მიზეზი სწორედ აი მეხსიერების დაქვეითების. არიან ადამიანები, რომელთაც არ ახსოვთ ფაქტები უახლოესი წარსულიდან, მაგრამ ძალიან კარგად ახსოვთ რა მოხდა 20 წლის წინ. აი ამ დროს რა ხდება ჩვენს თავს? როდესაც ასაკთან ერთად იწყება მეხსიერების პრობლემები, თლად დემენციაზე და ალცჰაიმერის დაავადებაზე ნუ გადავალთ, მაგრამ იწყება მეხსიერების პრობლემები, პირველი ყველაზე შესამჩნევი არის სწორედ მიმდინარე მოვლენების, ესე ვთქვათ, დავიწყება. ეს შეგვიძლია გავაიგიოთ ყურადღების და კონცენტრაციის დეფიციტთანაც. ანუ არ არის ეს შორს წასული ფორმა მეხსიერების დარღვევის. თუმცა როდესაც მეხსიერების დარღვევა განაგრძობს პროგრესირებას, უკვე როდესაც დაავადების სიმპტომი არის ეს, ვთქვათ, დემენცია, მაგალითად ალცჰაიმერის დაავადების დროს, ამ დროს უკვე ნელ-ნელა ხდება იმ ხანგრძლივი, ესე ვთქვათ, მეხსიერების დაქვეითებაც და უკვე იმ ძველ ამბებსაც ზოგჯერ ვერ იმახსოვრებენ ხოლმე, ანუ ეტაპობრივად იმ მეხსიერების დაქვეითებაც ხდება. სხვა დარღვევებთან ერთად ორიენტაციის დისფუნქცია ვითარდება, ზოგჯერ მეტყველებაც იშლება. ეს უკვე დაავადებებზე. ბატონო, ძალიან სერიოზული დაავადებები ახსენეთ ახლა თქვენ და რა დროს უნდა მიუმართოთ ექიმს? როდესაც ადამიანი შეამჩნევს მეხსიერების პრობლემას, პირველ რიგში როგორც თქვით, ამჩნევენ ხოლმე აი მიმდინარე მოვლენებზე ფიქსაციური მეხსიერება ქვეითდება, ხო? ამას ნებისმიერ შემთხვევაში რაღაც მიზეზი აქვს. ეს უკვე არის საკმარისი სიმპტომი იმისთვის, რომ ჩვენ მივმართოთ ექიმს. შემდგომ უკვე ნევროლოგიური გასინჯვით, სხვადასხვა ანალიზებით, სხვადასხვა ტესტებით, ზოგჯერ პარაკლინიკური კვლევებითაც, ნეიროვიზუალიზაციური კვლევებითაც, ჩვენ უკვე უნდა დავადგინოთ, რა არის მიზეზი მეხსიერების დარღვევის. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მეხსიერების დაქვეითება არის შექცევადი. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვუმკურნალოთ და მართოთ. ნუ შეგვიძლია დაავადებებიც ჩამოვთვალოთ ასეთი, ხო? კი ბატონო. ხო, აი მაგალითად, უკვე ვახსენეთ სტრესი და ემოციური მდგომარეობები. ამ დროს ქვეითდება მეხსიერება. შეიძლება ნებისმიერი მეტაბოლური დარღვევის დროს, მაგალითად, ფარისებრი ჯირკვლის სხვადასხვა პათოლოგიების დროს, შაქრიანი დიაბეტის დროს, იგივე გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, არტერიული ჰიპერტენზია, ანუ გარკვეულ ეტაპზე ბევრი მიზეზი არის შექცევადი. თუმცა ამ ძირითად დაავადებას, რაც იწვევს მეხსიერების პრობლემას ჩვენ ვუმკურნალებთ, შესაძლებელია ადამიანი ჩვეულებრივ დაუბრუნდეს სრულფასოვან ცხოვრებას.